როგორი კარგი სიმღერა იყო, ძალიან ამყოლი. რა თქმა უნდა. ჩვენ ახლა სცენაზე უნდა მოვიწვიოთ საზოგადოებასთან ურთიერთობის ხელმძღვანელი ქალბატონი ნინო ჩიხლაძე, ასოციაცია საქართველოს ქალბატონები. საქართველოს ქალბატონები, გთხოვთ, მობრძანდით. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა ბავშვებს კიდევ. არაჩვეულებრივად გამოიყურებით. ძალიან დიდი მადლობა. ცოტა წინ აქეთ მობრძანდით. ახლოს ჩვენს ტელემაყურებელთან. როგორ ბრძანდებით? მადლობა თავად. დიდი მადლობა, ძალიან კარგად. ამდენ უნიჭიერეს ბავშვს რო ხედავთ ხოლმე აქ, სხვა გზა არ გვაქვს, კარგად უნდა ვიყოთ. აკადემია გვირილა. ამით ყველაფერი ნათქვამი. რა თქმა უნდა. კი ბატონო, ახლობები და ჩვენი ხშირი სტუმარი. ჩვენ გვაინტერესებს ის დაგეგმილი გრანდიოზული აკადემია გვირილას დამფუძნებელი და პრეზიდენტი. ძალიან კარგად იცით უკვე ჩვენი რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. მაყურებელმა ეს ამბავი. იმ გრანდიოზული ღონისძიების შესახებ, რომელიც იგეგმება, სადაც ძალიან მაგარი აკადემიის, ძალიან მაგარი ბავშვები უნდა გამოვიდნენ, ამაზე გვითხარით 2-3 სიტყვით. მოგესალმებით პირველ რიგში, მადლობა მოწვევისთვის. მადლობა თქვენ. დღეს თქვენი საპატიო სტუმარი ვარ, თქვენ ჩემი საპატიო მასპინძლები. დიახ. და 2-3 სიტყვით მოგახსენებთ, რომ აკადემია გვირილა დაარსებიდან აღნიშნავს 30 წლის იუბილეს. წელს, ოქროს იუბილეს. ახლა შედგა ღონისძიება თბილისში, ბილთმორი გრანდ ბალრუმი. დიახ, დიახ. და ეს მოხდა ასოციაცია საქართველოს ქალბატონების და აკადემია გვირილას თანადგომით. და ბევრი ლამაზი გეგმები გვაქვს წინ ამ შემთხვევაში. იგეგმება მოსტედის კულტურის პარკში 4 ივნისს. დიახ. ესეთი ლამაზი საქველმოქმედო გამოფენა, რომელიც იქნება უნიჭიერის მხატვრის დავით მურაჩაშვილის სახელობის, იქნება ახალი თაობის წარმოჩენა, წარდგენა საზოგადოების წინაშე. შემდგომ ეს ღონისძიება გაგრძელდება ქალაქ თბილისის საკრებულოში, სადაც მოხდება ასოციაცია საქართველოს ქალბატონების საპატიო დაჯილდოება. ველოდებით ძალიან ბევრ ძვირფას სტუმარს. აუცილებლად. და რა ვიცი, მინდა მოვალოს აკადემია გვირილას ეს ღირსშესანიშნავი დღე, ეს პროექტი გახლავთ ინტეგრირებული. მოყოლებიან დევნილი ბავშვები ახალგორიდან, აფხაზეთიდან და უკრაინიდან. იქნება მათი შედგება მათი ფსიქოლოგიური რეაბილიტაცია, თანადგომა და ინტეგრაცია საზოგადოებასთან. გადასარევი ამბებია. ნუ გვირილას არც აკლია ესეთი ამბები, მაგრამ ძალიან კარგია, რომ ესეთ მასშტაბზე მიდის ეს ყველაფერი და იქნება ძალიან. ეს პატრონი დავამატებდი თქვენის ნებართვით, რომ ძალიან დიდი მადლობა უამრავ ადამიანს, მათ შორის ცნობილი ლინგვისტი ბოლონიიდან ნინა ნინოღუნიაშვილი, რომელიც ჩვენ თანამდგომია და საკუთარი საქმის ისე ვთქვათ დიდოსტატი. კი ბატონო. ძალიან დიდი მადლობა. ქალბატონო ნინო, ახლა ბავშვებო მოგვიძანდით ჩვენთან. კიდევ მუსიკალური ნომერი უნდა შემოგთავაზოთ. აი ესე პირდაპირ შემოგვიძანდით ყოველგვარი. და დავამატებდი, რომ ეს მანამდე თქვენ მანამდე ბავშვები მოვლენთ ჩვენთან. მოგვიძანდით. ნანა ცინცაძე, ესე შემოფრიალდით. ჩვენი უნიჭიერესი პოეტესა, რომელმაც მადლობა ნანა შენ, რომ ბილთმორში მომიძღვენი პირადად მე მომიძღვნა, ესე იგი ძალიან მაგარი ლექსი, რომლის ავტორი არის სხვა შორის თავად. და ახლა თქვენ წინაშე არაჩვეულებრივი აკადემია გვირილას სოლისტები: ბარბარე კოხოძე, გიორგი კოხოძე და ანა მარია კოხოძე, არაჩვეულებრივი კომპოზიციით სვანური. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებას გისურვებთ. აბა თქვენიც დავშვებო. ხო, წარმატებით.